ამერიკის შეერთებულ შტატებში დღეს ოფიციალურად დაიწყო საპრეზიდენტო არჩევნები, თუმცა რამდენიმე შტატში აქამდე დასაშვები იყო ნაადრევად ხმის მიცემა, მათ შორის ფოსტის დახმარებით, და სწორედ ამ პერიოდის განმავლობაში არა ერთი ვიდეო, ფოტო და ცნობა გავრცელდა სოციალურ ქსელში, რომელიც იყო დეზინფორმაციული და როგორც სამთავრობო უწყებები აღნიშნავენ, ამის ერთადერთი მიზანი არის ის, რომ შემცირდეს ნდობა საარჩევნო პროცესის მიმართ. მაგალითად, სოციალურ ქსელში პლატფორმა X-ზე და შემდგომ Facebook-ზეც გაზიარდა ვიდეო, რომელზეც სავარაუდოდ ჩანს ბიულეტენების ყუთი, რომელიც ფოსტით მიიღეს. შემდგომ უცნობი ადამიანი ანადგურებს იმ ბიულეტენებს, რომელზეც მონიშნული არის დონალდ ტრამპი, და ტოვებს მთლიანს იმ ბიულეტენს, რომელზეც ხმა მოქალაქე მისცა კამალა ჰარის. სოციალურ ქსელში გავრცელდა ეს ვიდეო, პლატფორმა X-ზე ეს ვიდეო აღარ არსებობს, არის წაშლილი, თუმცა Facebook-ზე კვლავ ტრიალებს. მას კი ზემოდან აქვს დადებული მონიშნა, რომ ეს ვიდეო არის ფაბრიკაცია და დეზინფორმაცია, როგორც ხედავთ, არის უკვე დაფარული და გაკეთებული აქვს მონიშნა ამერიკის შეერთებული შტატების კიბერუსაფრთხოებისა და ინფრასტრუქტურის სააგენტოს მიერ. და თუ გადავალთ ამ ბმულზე, დავინახავთ მათ განცხადებას იმის თაობაზე, რომ კონკრეტულად ეს ვიდეო არის შექმნილი რუსეთთან დაკავშირებული ჯგუფების მიერ, როგორც არაერთი სხვა ინფორმაცია და ვიდეო და ფოტო, რომელსაც ასევე აქვს გავლენა რუსეთის მიერ, რუსეთის აქტორების მიერ, კონკრეტულად არის ნახსენები განცხადებაში. გარდა ამისა, განცხადება ასევე გამოაქვეყნა პენსილვანიის საარჩევნო კომისიამ, სადაც თითქოს გადაიღეს ეს ვიდეო. მათი ცნობით, ჯერჯერობით არის დაუშვებელი ბიულეტენების გახსნა, სანამ სრულყოფილად არ დასრულდება არჩევნები, არ დაწყებულა დათვლა ხმების. და გარდა ამისა, თვითონ ბიულეტენზეც შესამჩნევი არის ის, რომ ეს არის ფაბრიკაცია, რადგან აკლია ის ინფორმაცია, რასაც აქვს რეალურ ბიულეტენებს, ასევე კონვერტი არის განსხვავებული ფერის და არ არის მაგალითად დატანილი ის ინფორმაცია, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს ბიულეტენზე, მაგალითად დაბრუნების მისამართი, რაც ვიდეოში არ ჩანს. შესაბამისად, კომისია აცხადებს, რომ ეს ვიდეო არის ფაბრიკაცია. ზოგადად, როგორც უკვე გითხარით, არაერთი განცხადება გაკეთდა უკვე იმის თაობაზე, რომ სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი ვიდეო და მასალა გავრცელდა, რომელიც არის გაყალბებული. 2 ნოემბერს FBI-მ გამოაქვეყნა ერთობლივ განცხადება ორი ვიდეოს თაობაზე, რომელიც ვრცელდება სოციალურ ქსელში, და ორივე არის გაყალბებული. როგორც აღნიშნავს FBI, მათ არ დაუსახელებიათ კონკრეტულად რომელ ვიდეოზე იყო საუბარი, თუმცა ერთ-ერთი შეეხებოდა ვიდეოს, რომელსაც თითქოს თვითონ FBI ავრცელებს. გამომძიებელმა ჟურნალისტებმა და კიბერუსაფრთხოების ექსპერტებმა გამოაქვეყნეს, გააზიარეს ეგრეთ წოდებული სკრინშოტი იმ ვიდეოების, რომელზეც საუბრობს უსაფრთხოების სამსახური FBI. ერთ-ერთი სავარაუდოდ არის თვითონ FBI-ის ვიდეო, რომელზეც თითქოს ჩანს, რომ დააკავეს ადამიანები, რომლებიც აყალბებენ საარჩევნო პროცესს. გააზიარეს ეს ვიდეო კიბერუსაფრთხოების სპეციალისტებმა, ხოლო მეორე სავარაუდოდ ხება კამალა ჰარისის მეუღლეს, რომელიც ასევე წაშლილი არის უკვე პლატფორმა X-დან. კიბერუსაფრთხოების სპეციალისტებმა შენიშნეს, რომ ამ ვიდეოებს უმრავლესობა შემთხვევაში ლაიქს, ანუ მოწონებას უწერს ყალბი ბოტი ანგარიშები, რომლებსაც არ ყავთ გამომწერები საერთოდ, და ამით ცდილობენ ხელოვნურად აწიონ, ასე ვთქვათ, ხილვადობა სოციალურ ქსელში იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ნახოს გაყალბებული ვიდეო.